მოგესალმებით მეგობრებო. ვაგრძელებთ რუბრიკას იცოდე შენი მხარის ისტორიას და დღეს მოწამეთას მონასტერზე ვისაუბრებთ. მოწამეთას მონასტერი იმერეთის მხარეში, ტყიბულის მუნიციპალიტეტში მდებარეობს. ქუთაისი და 6 კილომეტრის დაშორებით. სოფელ მოწამეთას მახლობლად. იგი აგებულია 11 საუკუნეში, თუმცა დღევანდელი სახე 19 საუკუნეში მიიღო. მონასტრის დაარსების ისტორია არგვეთის მთავრებს, დავით და კონსტანტინე მხეიძეების სახელს უკავშირდება. მერვე საუკუნეში მურვანყურ შემოსევისაც მათ დიდი წინააღმდეგობა გაუწეს არაბთა სატელს. საბოლოოდ კი მოწამეობრივად აღარსულნენ. ქართულმა ეკლესიამ ისინი წმინდანებად შერაცხა. სამშობლოსა და სარწმუნოებისთვის წამებულ წმინდანთა ნაწილები თავდაპირველად ხარების დანგრეულ ეკლესიაში იყო დასვენებული. მე-11 საუკუნეში კი არაბთაგან დანგრეულ ეკლესიას ადგილას ბაგრატ მე-4 მომცრო უგუმფათო ტაძარი ააგო და წმინდანთა ნეშტი ახალ ეკლესიაში გადაასვენა. სწორედ ამ ისტორიას უკავშირდება სახელი მოწამეთა. 1844-65 წლებში იმერეთის ეპისკოპოსის დავით წერეთლის ხელმძღვანელობით ლევან, მოსე და ფილიპე ბერიკაშვილებმა მოწამეთას ეკლესიაში აკეთეს და გააფართოვეს. ამ დროს გადაკეთეს გუმბათოვან ნაგებობად, ასევე დაიგო ქვის იატაკი და შეიცვალა კანკელი. ტაძარი დიდი ხნის განმავლობაში მოქმედო იყო. მოწამეთის ეკლესია კვლავ მოქმედი გახდა 1854 წელს, რაზედაც მოუთითებს დასავლეთის მოსაცდელში დაცული წარწერა. მასში მოხსენიებულია ქუთათელ გაანათელი, მიტროპოლიტი გაბრიელი, ქუთათელ გაანათელი ეპისკოპოსი ნაომი შავიანიძე, მღვდელი სულაკაძე, რომელთა მიუხედავად აღდგენილ იქნა წირვა-ლოცვა. ამ დროს გადაასვენეს დავითისა და კონსტანტინეს ნეშტი ქუთაისის მუზეუმიდან მათ სამკვიდრებელში, მოწამეთას მონასტერში. ქართული ეკლესია წმინდა დავითისა და კონსტანტინე მხეიძეების ხსენების დღეს 15 ოქტომბერს აღნიშნავს. თუ მოგეწონათ ჩვენი ვიდეო, გამოეწერთ ჩვენი არხი. საინტერესო ამბები მარიამ და ნინო ნაკაშიძეებთან ერთად YouTube-ზე და Facebook-ზე.